ერთი წონა. ბატონი მუფტი და ხო ხართ შეიხი. დაგლოცეთ. არა. როცა ეს ბარი რამდენი შენ ეს სიპლეტ აი და წავიგეთ, აგე იქ არის, აგე იქ არის. დღეს ვამწვანებთ დენდროლოგიური პარკის ტერიტორიას, სადაც ჩვენ უკვე ამოღებული გვაქვს ორმოები და ნერგები, რომელიც ჩვენ მოვიტანეთ გარემოს სააგენტოდან, იქნება გამოყენებული ამ ტერიტორიის გამწვანებისთვის და კარგია რომ ყველანი ერთად ვერთვებით ამ ღონისძიებებში და მაქსიმალური ჩართულობით შეგვიძლია ის აუცილებელი პროგრამა შევასრულოთ, რასაც ჩვენი ქალაქის გამწვანების პროგრამა ქვია და ინტერესი არის საკმაოდ დიდი ყოველდღიურად სხვადასხვა სასწავლებლები, კერძო კომპანიები, დაინტერესებული პირები ერთვებიან ჩვენი გამწვანების აქციაში, რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმას, რომ ეს არის აუცილებლად გასაკეთებელი და ეს არის ჩვენი ქალაქის ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის აუცილებელი ღონისძიება. ტექნიკური უნივერსიტეტი შეუერთა მერიის ინიციატივას ბილიონ ახალ ხესთან დაკავშირებით და აი 5000 კოპიტი არის დღეს ჩვენი სტუდენტების და პროფესორ-მასწავლებლების მიერ დარგული. გადაწყვეტილება არის მიღებული ერთის მხრივ ქალაქის მერთან შეთანხმებით და მეორე მხრივ რელიგიურ კონფესიებთან მიმართებაში, რომ ამას მიეცემა ყოველწლიური ხასიათი და ყოველ წელს გაზაფხულზე რაც შეიძლება მეტი ნერგი დაირგოს, რაც ხელს შეუწყობს ერთის მხრივ რელიგიური ჯგუფების დაახლოებას, ეს ერთგვარი მათ შორის ნდობის აღდგენის და თანამშრომლობის ფორმაც იქნება და ამავე დროს თან საქმე გაკეთება, რომ თბილისი გამწვავდება.